საკრებულო ჯელოს მერიის მიერ ჩამოგზავნილ საკითხებზე და აქედან გამომდინარე მას აქვს თავის ფუნქციონალურად იმის უფლებამოსილება, მისი უფლებამოსილების პარტიებში დაეთანხმოს ან არ დაეთანხმოს. ასაც ვსაუბრობ, იმას იმიტომ ვსაუბრობ, რომ ჩვენ ყველანი ვემსახურებით საქართველოს და ჩვენ ქალაქს და აქედან გამომდინარე კულტურასაც, სპორტსაც და ყველა იმ საკითხს, სადაც თქვა და სადაც არის პრობლემა ჩვენ ქალაქში.